როდესაც სტრატეგიული პარტნიორი უარს გეუბნება სტრატეგიულ თანამშრომლობაზე. ნინო კალანდაძე განმარტავს, რომ პრაქტიკულად ამ ნაბიჯით ამერიკამ საქართველოს ჯერ კიდევ მოქმედ ხელისუფლებას უთხრა, რომ ვერ ხედავენ საქართველოში ლეგიტიმურ ძალას, ხელისუფლებას, რომელთანაც შეიძლება საუბარი. გარდა ამისა, ნინო კალანდაძე ამბობს, რომ ამ ნაბიჯით საქართველოს მთავრობა დაკარგავს ფაქტობრივად ყველაფერს, რასაც აძლევდა ათწლეულების განმავლობაში ამერიკა ჩვენს ქვეყანას. თუმცა განმარტავს აქვე იმასაც, რომ ეს ნიშნავს მხოლოდ არაღიარებულ მთავრობასთან ურთიერთობების გაწყვეტას, მაგრამ არ ნიშნავს იმას, რომ ურთიერთობებს წყვიტავს შტატები ქართველ ხალხთან და ამ მიმართულებით, როგორც ამბობენ დიპლომატები და ამ საქმის უფრო ბევრად კარგად მცოდნე ადამიანები, ამბობენ, რომ ამ მიმართულებით გაგრძელდება თანამშრომლობა და რომ ამერიკა ახლა ყველაზე მეტად აკვირდება რა არჩევანს გააკეთებს საქართველოში ქართველი ხალხი, რომლებიც ყოველდღიურად იბრძვიან ევროპული მომავლისთვის. გარდა ამისა, საინტერესოა ისიც, რომ მიუხედავად იმისა, რომ ახლა არის ამერიკაში ხელისუფლების გარდამავალი პერიოდი, დიპლომატები, ამ საქმის კარგად მცოდნე ადამიანები განმარტავენ, რომ ეს გადაწყვეტილება აუცილებლად იქნებოდა შეთანხმებული ტრამპის მომავალ მთავრობასთანაც, რადგან ასე მუშაობს ამერიკული პოლიტიკა. ის რომ ჩვენ ქმედუნარიანები ვართ, სახელმწიფო ფუნქციონირებს, საერთაშორისო ასპარეზზე სიტყვა გვეთქმის, ამაში არსებითი წვლილი აქვს ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს. ამ ეტაპზე ისინი ამბობენ, რომ საქართველოში არ არსებობს ლეგიტიმური წარმომადგენელი, რომელთანაც ჩვენ ურთიერთობაში შესვლა შეგვიძლია. ივანიშვილმა ვერი ვაჭრა წარმატებით ვაშინგტონთან. მან ბევრჯერ ცადა თავის შეკრიკების გაგზავნა. ეს ნიშნავს იმას, რომ მათ შორის ტრამპის ახალ ადმინისტრაციასთანაც მას გზები მოჭრილი აქვს. წარმავალი ადმინისტრაცია დღეს არც ერთ გადაწყვეტილებას არ მიიღებს, რომელიც არ არის ტრამპის ადმინისტრაციის პოლიტიკა და რომელსაც ის არ გააგრძელებს როგორც მემკვიდრეობა. ეს არის მათთან შეთანხმებული. საქართველო არის შეერთებული შტატების მხრიდან დახმარების მიღების თვალსაზრისით ერთ-ერთი ყველაზე დიდი მიმღები მოსახლეობის გათვალისწინებით. ეს არის უზარმაზარი ციფრები, რომელზეც თავიდან ბოლომდე დგას ქართული სახელმწიფოს ნორმალური ფუნქციონირება. აფრიკის ქვეყნებს, ლათინური ამერიკის ქვეყნებს და ჩვენ პლანეტაზე სხვა საკმაოდ მოშორებით საქართველოსგან არსებულ სახელმწიფოებს არ ეღიარებინათ აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის ოკუპაცია რუსეთის მიერ, იყო სწორედაც რომ ამერიკის შეერთებული შტატები. დღეს როგორც მოსალოდნელი იყო, ირაკლი ყობახიძე თავს ისევ ბაიდენის ადმინისტრაციას დაესხა და დღეს ამტკიცებს, რომ ურთიერთობებს ტრამპის ხელისუფლებასთან დაალაგებენ. თქვენ ხედავთ, რომ ჯერ კიდევ მოქმედი ადმინისტრაცია ცდილობს, რომ მაქსიმალურად მძიმე მემკვიდრეობა დაუტოვოს ახალ ადმინისტრაციას, ტრამპის ადმინისტრაციას. ამას აკეთებენ ისინი უკრაინასთან მიმართებით და ამას აკეთებენ ისინი ახლა უკვე საქართველოსთან მიმართებითაც. თუმცა ამას ვერ ექნება ვერავითარი პრინციპული მნიშვნელობა. ჩვენ დავალოდებით, რა თქმა უნდა, ახალ ადმინისტრაციას და ჩვენ ყველაფერზე ვისაუბრებთ ახალ ადმინისტრაციასთან. შესაბამისად, ეს არის უბრალოდ ისეთივე დროებითი მოვლენა, როგორც სალომე ზურაბაშვილი. ტრამპის ახალი ადმინისტრაცია ამერიკის ხელისუფლების სათავეში იანვრიდან მოვა, თუმცა როგორც დიპლომატები განმარტავენ, ამას დიდათ ვერ იქნება რაიმე გადაწყვეტილების შეცვლის საბაბი, რადგან როგორც პოლიტიკის ექსპერტები ამბობენ, როგორც წესი ამერიკაში, როდესაც ხელისუფლება არის გარდამავალ პერიოდში, ყოველი გადაწყვეტილება, რომელიც თეთრ სახლში მიიღება, შეთანხმებულია ახალ ხელისუფლებასთანაც. პირდაპირ ეთერში.